არა, მოიფერიაბა. რა ქვია სახელი ამას? მიმი. ესა მინო. ესა ყველაზე განსხვავებული ბავშვი. ეს ჩემი გოგოა. მოდიში. ესა მოუსვენარი ესა მოუსვენარი ქალი. არ მოუჭირო, არ მოუჭირო ხელი დასო. მოიფერე, მოიფერე. შოაძი აგამამი. შოაძი. არ გინდა სურათი? რატო? არიჩი. ნინო შამი და ტომიჩი. ესა ჩემი მოუსვენარი ქალი ბატონი. გადაჭრიდა ნინა. სადგინანა? კვავი ხადო. ნინო არ დაასწორე ზოგ. ჩეკი შეიძლება მაუა შედები მოწეცი.